Яхара 22 ვაკონიშივა მეგობრებო. მე მქვია Alex Ray და თქვენ უყურებთ ჩემ ახალ ვიდეოს. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ რომ აუცილებლად დალაიკოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი და ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ჩვენი ვლოგი. სანამ დავიწყებთ კიდე ერთი რაღაც თქმა მინდა. ხო ვიცი რომ ეს არხი რაღაც პონჩი ვლოგების არხად გადაიქცა და ანუ არ არის სწორი, ვიცი რომ ელოდებით anime ვიდეოებს, რომ ელოდებით UI-ს და ასე შემდეგ. მაგრამ მე ხა ცოტა ისეთი ამბები მაქვს სამწუხაროდ. სამწუხაროდ არა, საბედნიეროდ ეგეთი ამბები მაქვს რომ ვიყიდე დონორი და ვაწყობ полос, როგორც იქნა, შესაბამისად, არც თუ ისე ბევრი დრო მაქვს ვიდეოების გასაკეთებლად, რა ვიდეოებსაც ვაკეთებ, ვაკეთებ მეორე არხისთვის, რომლის ლინკიც აღწერაში იქნება აუცილებლად. და სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ, რას ვაკეთებ იმ დროს, როდესაც არ ვაკეთებ ვიდეოებს Alex Ray-ზე. დღეს კიდევ ერთი ვლოგი გელოდებათ, YouTube-ინგერების სასტავი ვიკრებებით ბაზალეთის ტბაზე, ერთ-ერთ სასტუმროში, სადაც მეც დამიძახეს, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მაგრამ დამიძახეს, კი ბატონო, და გაზავთ ბაზალეთზე, ასე რომ წავედით. სანამ დამოვიწყდა, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი Instagram-ი, ყველა ლინკი იქნება აღწერაში. ух, рава миყვარს საცობები, გიждები საცობები. მე როგორც ყოველთვის ყველგან ვაგვიანებ, ეხლა საათზე უკვე არის 3 საათი. 3 საათი და ეხლა მივდივართ უკვე ბაზალეთზე. ოზი არ მეჩხუბო. ხო. ამოველით ხე ხა ბაზალეთს და ამინდი რა თქმა უნდა გაფუჭდა, მაგრამ აი ციბიკი, აი ვიძეა. უხდება ციბიკს ეგეთი ამინდი, არანო. რა არის? ძალიან ამაზია. უფრო და უფრო ამაზი მეჩვენებ. უკანა დიფუზორი ბაჩოკი და სპოილერის, რა. ნერტეკი. ნერტეკი. გადავწყვიტე ხა რომ ყველა დავიკიდო არ შევიდე არ მოვესალმო და ავიდე აქ. თან წვიმას იწებს. მაგარ დროს მოვედით. მე როგორც ყოველთვის ანი არ გინდა იმაზე ველოსიპედზე? მე ცოტა მეშინია. რატომ გაზ მგონია რომ ამოყირავდეთ? არ მაქვს მასაც. ხო, შენ გაიყინები თან. ეხა ძაღლები თუ გამოგვეკიდნენ. What the fuck are you doing, guys? ბიჭორამ მაგარი ზღვა. უხ, იმენა ზღვა. თანიმენა ბათუმური ამინდი არის წვეჭი. დავე შეძლონგებზე დავწვეთ ახლა აქ და ზაგარი მივიღოთ. იმენა დასაზაგრებელი ამინდი არის. ია. ოუ, ციბიკი რო აქედანაც ძალიან ლამაზია. აი. მეგობრებო, უნდა იპოვოთ ისეთი გოგო, რომელიც თქვენ შემოხედავთ ისე როგორც ანი უყურებს CX-ს. თმამაკ. მერე პერსონალი შეიძლება თამამ. კრატიპი არის. ოო, წვიმას უფრო და უფრო იწყებს. მე მგონი ახლა გაგვისწორდება ბანაობა. ოღონ ტბაში არა, წვიმაში. ბარო. გამარჯობა. რა ხარ, ჯიგარო? ჩვენ. კაკი ელუძი. ჰენლო, ჰენლო. გამარჯობა. კორდავ. მე არსო. რატო? მე ზოგადად არსო. მე ფხიზელი ადამიანი ვარ. შენი კამერა როგორ მუშაობს? და ჩემი კამერა როგორ მუშაობს და აჭერ ვილაკ და იწერს. რასო? მაგრამ სანტა დესანტურაცია. ვიღაცა რაღაც დიპარა. ბიჭო, ისე რა, მაგარ დროს მოვდივარ ხოლმე. ყველგან რა, ანუ როგორი თემა არის, იცი? აი ყოველთვის სადღაც რომ მივდივარ, აი, აი ამ ინდია, რაღაცა მოვდივარ და წვიმა. შენ მეგონი, შენ თავთან ყოველ დააკავშირებ, უბრალოდ წვიმა წარმო. ბიჭო, გუშინ ვიძახ, რომ მეთქი აზრი არა აქვს, მეთქი წამოსვლას, იმიტომ რომ უეჭველი იწვიმებს. არა, არა, რა სიწვიმებს, არის მოვდივარ და წვიმა. იწვიმოს მე, რა მოხდა? Awkward kita moment. და მე ეს მე გამახსნა. აი აუ, ბიჭო. შენ სკვარდა გუშ აშობოდი. ვალორანტს დავაშობდი. მაგრა. ხო, ისე, სტრიმები. სტრიმები თუ არ იცით, ისა, ლინკი აღწერაში. სალამ. ეე. ძაღლი ის ხო ტიათო დაებდის. ორივე ალბათ არ ვიცი. ზედა. მე ოვერლეიების გადადება ხوار დავიწყო, ჰიდამ რო იცის ხოლმე. აა რაღაც ოვერლეი და ვაფშე მე დავწერე რაღაცა ოქტომბერში. რამდენი ათასი გამომწერე? 52 86000 გამომწერე. ზედა. შენ ამ ბრო ჩემი ოვერლეი კრინჯია? ზან. აი ზედმეტა პომპეზური და რაღაც ეგეთი ტიპია.
No. Ведь мом цонс YouTube-ზე და მის მომბეზურად წარმოჩა. ადამიანზე გიორვა ოვერლეი გააკეთე. გამოვავი. აი, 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 აი. ყველას თავისი გემოვნებაა, გემოვნებაზე არ დაობენ. დაობ, რაშკარად დაობ. დაობენ, მაგრამ თქვათ რა, მეგობრები, მეგობრება. მაგისთვის არის, რომ მოიშორო ხოლმე. გემოვნებაზე არ დაობ. Yeah, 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 yeah. გემოვნებაზე არ დაობ. აა, ცოტა საიჭოდ გამოიყურება. ოვერლეი, ოვერლეი. არანა, ჩემ არხზე არანაირი ოვერლეიები. No. მეზარება და იმით რა შეიძლება. მეზარება, არა, პროსტა ანუ. მეზარება და ის რომ აჭირდება, რა ხდა გეზარება. No. No. No, არ მეზარ. კაი. არ მაცობ რაღაც. ბიჭო, ანუ რავი. არ გააკეთე. დავა, ჰა. ანუ იმენ ოვერლეი გინდა, შენ აი ექსკლუზიურად შენთვის ოვერლეი რო იყოს. ჩაკვიჩე კარგად მაგ ადგილას გაიკეთებ ოვერლეი. Are. Gilo tsa overlay. Jo chven tsavedit akhna. Hello. Oidi. Oidi. Ey. Hello. Fatmeli unda tarashinia. Ai me is zagli var zustat, rodesats movdio ragats khalkhna valadgilas. Ai tsvetchi egre viktsavit. Au rakishka dairtqa. Kamera saqmeli ar ar. Please. Don't fucking bite it. Ashweb Simon. Chen dilis khudze gamokhvedia ra? Ano ver vitsi. აა მე მემკითხე? ჩა გეძინამო. რა მე 3 საათი. ეს მე მეძინა მაგდენო ჩამეველი. აა აგეძინა? ხო სახში. მე ჯიგრულა 11-ზე გამეღვიძე, 12-ის ნახევარზე გამეღვიძა მე. აი დროს მოსახარ. იე, кай წუთი, кай დროს მოვედი. ვაა, კაკი ელუძი. ჩავა ხარტო? ჩავა. უჭიდაო? არა, ჭიდაო ბარმინა ნახდას მადლობა. და აკ რა ხდება ვაფშე ერთი ძან. აი რისი გადაღება ვერ მოასტარე იდეაში. ჩები დღეს. რა საყვარელი ხარ? არა, ზემოთ არ. ე. ე, გაყინულო კაცო. ეგრე უნდა ძმა, ჰა, ბატონო? რა ხარ ძმა? ბიჭო, მე, ხო. ლუდი საღეში, შამოვაქცია. შამოვაქცია, ხო. ძალიან გინდოდათ, ხო, ჩემი მოსლა, აი პირდე. გინდოდა შენ მოსლა, მაგრამ გინდოდა თამაში. მალე, მალე, დავაი. აკ, რა ხდება საერთოდ? უუ, თამას უყურე. როგორ ხართ, ბატონო? მე მწვადებ. სტილო პრო ეხლა ხალხი ჭეშმარიტი საჭმელი ვაჭამო რა. ჭეშმარიტი. წეგან ძალიან გემრი რაღაცები ჭამის, მაგრამ ცოტა იყო. აა, გასაგებია. ბევრი რაღაცები დავაჭამ. ეს რაღაც არ მგონია ყველას. არა, პოტე მოიტანა მე სენდვიჩები, ის ვეღარ შეჭამა, იმიტომ რომ ყველა მწოცელია. აჰა. ვეგანები ყავს აქ თუ იცი? კი, ერთი ცამი. არა, ვეგანი არ არის. просто исао вегетарианელი? ყველსო, ყველსო, ანუ ლაქტოზის ვეგი ვეგეტარიანელია. არა, არა, ლაქტოზის აუტონომობაა. რა ხდება, აბა, მომიგავით. შენ თუ გაიხედავთ, საინახავთ სველოზის. სველოზი? აა, აუსი ჩახტა? ბატონო. ნიუტრი ის მაინც არის გამკეთებელია. ხო. ბიჭო, ყველა ჩვენ შეხვედრაზე ოზი რატო ხდება აუსში გამაგებინე? რაც, რაც. ოზი არის აუზოფილი. მეც საქმე არა აქ. მონი არა. ერთი მანქანა ვაჩუქოთ რამე ისეთი გაფუჭებული რო ჩალჩი დაიწყოს და დაივიწყოს ეს რაღაცა ნოლტრი ვაჩუქოთ და ნამოთებული შეიძლება ეგეც ან გოლფი ოო არა მე უნდა გავაკეთო მე კაფე იმას მე და შენ ტანსაცმელი უნდა გავცვალო და მე პოხდი სავსე პირით უნდა ვიმღერო ეს ხელზე არ ჩაგეტევა მე არ აუშავს არ წეს ხო кай და უარშვიცა როგორ უძლებ ამას? მე მოვიჩვენ და მოვა. ვარშვიცა. შენ მეიქაპი, მეიქაპი ასო სად არის? ამას რა გავაკეთოთ მეიქაპი, მეიქაპი ჩვენ. კი, მაგრამ. ამას უკეთებთ მეიქაპს ჩვენ. თუ შენ გაიკეთებთ არა. ბარონი რატო ზიხარ? შერაშები არ მანაო? დღეს არა. დღეს არა, ოკეი. ვაიმე. აი ესე. ესაა. How you doing? ო, შენ ანუ პატივის თემის პონჩი. რამდენი კაცი ხარ ნათია? მე? ხო. მე არც ვარ, მე ნახევარ კაცი ვარ. ნახევარ ქათამას პონჩი ხარ? ანუ მე ეგ არ მითხავს, თვითონ თქვა. მე ვსე ვაჩვენ ჯოუს. ერთხელ დააშა. Average Naruto's fan, average Evangelion enjoyer. ბანზი ჯოკი იყო ვიცი. არ ჩამეტევა გეკვეთო ვისა გამხელოდ ვიდეო. როგორ გადავხედე? ეს რა არის? მომას გამწე. ჩელენჯი. მე და შოფამ გავწვალეთ დასაცმელ. ბიჭო, ისა ძუძუები გიჩანდა, ცოტა რომ ჩამოიწია ორგინა. აა, ვერა მეტი. ანუ ეს ადამიანს აცვია თელს თანზე და მე კიდეზე მეტევა. Help this guy. ой, ეს მომწონ. ღმერთო შენ გადამარჩი. აბა, აბა, მეც მანდა ვარ. რაბიშკა უნდა გავარდა. მე ეს ერთ რა დავაშა. არ ვიცი რამდენად გამოჩდება, წეგან დავსერჩე ბიჩნიგაური. ანუ სოფელი რომელიც აი აქ ახლოს არის რა, ბიჩნიგაური ქვია. და Google-ი მისაჯესტებს ამას.
აღარ ვიტყვი. I don't want to get canceled. აუ, იქ რა ხდება? იმენა ბათუმი არის. წვადები რაღაცამზე. ოზის როგორ უხარია პროსტა როგორ სტანცაცმელი აწია ვინ წარმოგი გაუხარდა ძალიან უნდა და აი ანიმეებში რო არის რა იაპონელებს რო აქვს ხო იცი რაღაცა კომპლექსი ბიჭებს რა რო აი გოგოს რაღაცა ნივთს რო აიღებენ და ეგრე აი ოზი იმენა ეგ არის ესენი აქ ჭამენ დაჟე ნახე უკვე ამას უკვე კაია რას დამიმალე იმას პროვიცე ახლა მე ყველაფერი იქნება ალექს. ნატახტა. გოშტ. ორაკაია. ხომში უდა უკვე. ნახე, ნახე რა მშიერი თვალებით უყურებს. თუგოც როგორ ელოდება. ყველა ელოდება მწვაც. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ალადეც. ეგ წესით მე უნდა გამეკეთებინა, მაგრამ დაიკიდე. ჰენლო. აი თებზი დაცურა წავარავდა დარჩანს ანი რა შვები მან ის უნდა ქნას სონონონავა ერენი ბიჭო ანუ ტბა რაღაც პონჩი ასწორებს მაგრამ ეხა წყალს რო უყურებ იმდენა ჭუჭყიანია მე ანი გასაკეთებ მან ამ სიმაღლე ხარ ფრთხილად მე წე აი რო ჩავარდე მე რა შვები წეგან მან გადავდიოდი და ლამის ჩავარდი ნუ როგორ წყალთვის ჩემს რეპერტუარში ვარ. აქედან მე გინდა პირდაპირ ჩამოსვლა? შურ? ხოს ჯობს რა, აი ობობები. აი ობობებს არ ვეკარებით. აი ამით დაცურა რეალურად. Okay, didn't know. საინტერესო ინფო გავიგე. ამ ხიცი მენა თუ რაც არის, აღარავინ აღარ იყენებს აშკარად. აი იქაც აი ეგეთი არის. დაცულა საშია მაგით გადაადგილება. უცებ ვიფიქრე რომ ეს ანუ ამ ბორბლით დადის თქო. What? ოხ, გამშვები აქ ბიჭო. პირველად ვარ აქ. მეც პირველად ვარ ცხოვრებაში აქ. არა და აქვე არის ხო, ეხა თბილისთან არის ახლოს, აღარ ვიცი საათი საუბრია. ის რა არის? What is this? აბა, იმენა ველოა. ეს სამი ახლა დადიოდა ოდესღაც. ანუ კი, მაგით შეიძლება სიარული იდეაში. Bro, რა მხელა ველოა? მე და ანის გვაქვს ექსპედიცია ბაზალეთის ტბაზე. აუ, თან კიდე ხა მაგარი კურიოზი იყო, მწვადებს რომ წავდით რა. გადაჭამა ყველა. მე კი გადავჭამე ყველაფერი, რა თქმა უნდა, ყველა და კიდე მშიერი დავრჩა ხოლმე. რო მივდიოდი მწვადების ასაღებად, თავი ავარტყი ხეს, რომელიც მან დიდგა და აი ხა მეორე თავი გამეზდება, მე მგონი მალე კოპიკი არა. და თან მესამე ვიყავი, ჯენგომაც არტყა და მანამდე კიდე ვიღაცა მაგარი მიკითხავს. ჯენგო მოვიდა ეგეთ შენს ჯიგარო მეთქი. კი. ე, აკრები არის. ვაუ. Bro, I'm going to give me. Hey. What is that? Anu, იმიტომ რომ მანქანა არ არის სტაციონარული ის არის, მაგრამ. Tu dramagaria. აი, იმენა ძალიან მაგარი რამეა. Anu, რეალურად ეს ხანდაკება არის, ანი. რაღაც Mad Max-ის, პირატული Mad Max-ის თემა არის. ძალიან ამაზია. Ნდა ისეთი ხანდაკებები და რაღაცეები არის აქ. Okay, Pirates. Welcome to Pirate Ship. Добро пожаловать на пиратский кораблик. Гепатижებით მეკობრეების გემზე. ქართულად რა თქმა უნდა, ცუდად კითხულობს. ყაინებზე უკეთესად კითხულობ ვიდრე ქართულად. ხო და ვაუ, რა ხანდაკებები გაიჩით, ა? Dude, that's so pretty. ქართული დროშა. საქართველოს დროშა, lol. ვაუ, კაი ადგილია მომწონს. ესეთი ორიგინალური რაღაცეები მომწონს ხოლმე. რაღაც ძალიან დაჟანგებულივით რო არის. შეიძლება დროისგან დაჟანგდა, შეიძლება არა, უფრო ჩანაფიქრში იყო დაჟანგებული რო ყოფილიყო, იმიტომ რაღაც პირატების თემატიკას უხდება ჟანგი. აა, კაც არის რაღაცეები. დუდ, ლამაზი ადგილია, რა მხელა მინდორი არის აქ. რა ტბა. პირველად ვარ აქ, არ გეგონოთ რომ ეხა ბევრჯერ ვარ აქ ნამყოფი და პროსტა როგორც ყოველთვის, ვატრაკებ ხოლმე რომ. უუ, რა ლამაზია. რაღაც პონჩი არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ თან ლამაზია. განსაკუთრებით აი ეს მთა, პროსტა ეს მთები რაც არის. კანაფონზე და აქ ტბა რო არის. ლამაზია. ანი რასაკეთებ ინფლუენსერობ? რატის ბარში ცხოვარ გინდა მოხვედრა? ამ დავლიოთ. ხო, ისე ბევრი კითხვა ისმევა ხოლმე, რატის ბარში რატო არ მიდიხარ? და მარტივი პასუხი აქვს მაგ კითხვას. ალკოჰოლზე მაქვს ალერგია, ასე რომ ნეკო? How are you? Fine, thank you. Hello everyone. How are you? Fine, thank you. Oh my god. მე მე რაღაცა ცოტა ცოტა რაღაცა უფრო ის მაიესტომი ვაიმე რაღაცა მოიც რაღაც ანიმედან გავს პერსონაჟს კი არა და რაღაცა იმას არსებას
Tower of God ში რო იყო რაღაცეები. აი ეს ეგეთი ვაიბი აქ. ობობა. ვეტერე ობობუკაი. აუ ეს მართლა ძალიან მაგარია. ალერგია მაქვს ალკოჰოლზე და შესაბამისად ვერ მიხილავთ რატის ბარში. იეი, არა და გაიქნებოდა. ეს რესტორანი არის, ხო? თუ არის იდეაში რესტორანი, მაგრამ მე მგონი აქ რაღაც კოვიდის პონჩი შეაჩერეს. ანუ რა თქმა უნდა. Ooh, Imenatunes. Yay. Priusis tunebi chairto. Ooh, ra diskebzea. Wow. Ama shekhede ra fitmenzea es korsa. Bro, ra magaria. Fitmen shekhede. E, tan nakhvarslikebi uqenia. Photoshop-is es diskebi uxteba. Azi arva ra diskebi ari, mara fitmenti nakh. Nu gastensebuli ar ari, mara nu mains gipia. Diskamde teli 5 titi ari, mara dabali mankanebis nakhva mikharia khome. Zogadat. Stens, kartuli stensi. Bazaletze tsavatsqli stens. Nice. ეს რა არის? ანი არ გინდა გასტენსებული. აი ის ყავდეს, რა ქვია, კორსა? თუ სივიკიც გეყოფა. აუ გავასტენსოთ რა სივიკი გეხვეწები. დავწიოთ. კაროჩე, რეგულირება დაკიდებას ვეძებთ სივიკზე და ვინმეს თუ გინდათ თანამშრომლობა და რო გვაჩუქოთ კომპანიებს რეგულირებადი დაკიდება სივიკზე, მზადვართ თანამშრომლობისთვის, იმეილი აღწერაში იქნება და გავასტენცოთ ანის სივიკი. სტატიკზე დაყენება არ გვინდა იმის გამო, რომ ძალიან დაბალი იქნება და ანი უეჭველი საფრთხეს რაღაცას გაუსმოს. და რეგულირებადი კაი იქნება და იმიტომ რომ ნებისმიერ მომენტში კრუჩი შეგიძლია აწიო. აწიო. რა ამ სიმაღლეზეც გჭირდება და გინდა. უბრალოდ მე ისე არ მოგივიდეს ანი, რომ ცალმხარეს რო უფრო მაღალი იყოს და ცალმხარეს უფრო დაბალი. ზო ნელ-ნელა ბრუნდები TikToker-ებთან და აუ აი რაღაც თავბრუდამი ხო, ბევრი ვიარ. ან ჰაერ მე მოხმენა ჩემს ციკლზე. TikTok-ი? TikTok-ი რომ ესმის ხოლმე, ცუდასწები ეგრე. აი, თქვენს TikToker-ები ხო არა ხარ, თგოებო. აშკარად არა. აბა, რა ვიდეო? არა, არ გვინდა. გაიხარე. ვაი მე რა შენ? ის მო, ის ჩაკალელი. კუდი? ლაო. კუდი, კუდი. ლაო. შე კუდი ჩიყურები, ჰა? ჰელო. როგორ გაი? ჰელო. ეს გარბიან ხოლმე. მოიდი, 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 მოიდი. პატარა დიდი შე დიდი ხარ თუ? ეს დიდია, მაგრამ პატარაა ტანით. ყურზე რაღაცა ინფექცია აქვს. ლაო. ოხ, დავიდე, დავიდე. საშველი, მაშველი. დავაი. ანი, რო გაიზდება COVID ინფექციონისტი იქნება. გავიზარდე ბიჭო, მორჩა, ანუ 21 წლის ხო. No, you small. You small, you still small. ანი რო გურუკურებს ციბიქს, ამა გახედე. ნახე, ნახე. Why you crying? კიდე რო დაბალი იყოს? რატო არ გინდა კაცო? უნდა, უნდა ჩუ ანი არაფერი ამას ამოუჭრი. ანის უნდა რომ ციბიკი დაბალი იყოს, ასე რომ იმეილი აღწერაში არის კომპანიებო მოგწერით პლის. სტანცე უნდა გავხადოთ. ბრიდო. ბრიდო. ეგ თუ არიცით იაპონელები ბრაიდს ეძახიან ბრიდო. მოდი რა. What? Ух, წონცეცა. აი, კიდეს აი. მოიცე რომელი შეჭობს? ზეთისხილიანი თუ ის? არ ვიცი. აი, თუ იგივეა. მე ვერ ვერგვა ზეთისხილებში. ერთ და იგივე, მე მგონი ყველა. გაგიმარჯოთ მე. მე საკმარისად ჭამე უკვე, შენს აღარა ასაჭირო. აა, კიდე. უუ, ხაჭაპურები. უუ, იქ კიდე იწვის რაღაც. უუ, რაღაცებს წვავენ კიდე მანდ. ისე სხვათა შორის მანქანის დაშლის პროცესის გამო ცოტა დავიკუნთესავით ვიგრძენი რა, ანუ თავიდან დღეს დავდე ერთი ვიდეო მეორე არხზე, სადაც აი დისკებს ვაპო და მაგ დღეს მაგრა დავიღალე პროსტო დისკების აწევა გადათრევით დაყენებით რა და ეხლა დავამღამე რომ ორი კვირის შემდეგ ამ დისკებს ხელში რომ ანუ ცალი ხელით შემიძლია რომ აწიო და რაღაც აი თითქოს ბოტ აი ესეთი რაღაც პატრა ბოთლი არის ყოველს ნაღდი ვარჯიში არის მანქანის დაშლა და აწყობა ესე იქ უკვე ზაღლიანი ხელით მოკიდე ადამიანი გადადებს კორონას. აა, მე ხო იმას გიქენი, კაცო. ადამიანი გადადებს კორონას. ძაღლმა რა უნდა გიქნას? ხო. ეგეც მართალია. ადრე წინ ქალები ხმარობდით ბრასლეტებს და რაღაცებს. ეხა შეიძლება ყოველფერი. მოვიდა დრო. იქით იღებენ რატის ბარს, იქით TikToker-ების შეხვედრა აქვს და მე კიდე აქ პარკინგზე გამოვედი, რომ შევხედო ჯენგოს და პატოს მანქანებს. რაღაც ცოტა თან ახლოს უყენია თან ცოტა შორს. ნომრები. Bang. CLS 5.5 AMG. პირველად ხედავ ახლოს ჯენგოს მანქანას. აა. უკვე ნან უფრო კარგად გამოიყურებოდა, მაგრამ კაიროჟა არის რა. ძ
ძაან ჯიპია. ეს ტი ვერ გაიარა ჯენგოს მანქანამ. ეს ვისაც გაინტერესებდა ჯენგოს მანქანა. ეხლა პატოს. ეს არის Ford Mustang-ი. 100-ზე არ ვარ, რომელი წლის Mustang-ებში ვერ ვარკვევი. 100-ზე არ ვარ, რა ძრავის მოცულობა არის. იმედია 2.0 EcoBoost-ი არ არის. Nibes be like, I have a Mustang. და 2.0 EcoBoost-ი, კაი, იმედია ეს. 2.0 EcoBoost-ი არ არის და ვიმედოვნოთ, რომ 5.0-ია. ხო, აქ პატო სტიკერი. YouTube პატო. აა, ესე ტიპი არის. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა სიმაღლის ტესტს ეგ ვერ გაივლის, ვერანაირად, ვერც ეს ვერ გაივლის, უბრალოდ ეს კიდე უფრო მაღალი არის ვიდრე ჯენგოს ტელესი. რა, ესეთი ტიპია რა. მე ერთი პატოს უნდა უთხრა, დამაპიპინებინოს. ლოლ. უხ, რო აი აქ მზეზე ჩანს, რამდენად დაკაწრული არის გარეცხვის შემდეგ. ეს Z4-ით ვინ მოვიდა? თუ Z3-ით. აქ ვერ ჩამოხვალ ჯიგარო. გადაუღე სურათები, ტიპიკუს. ის ჩანდა კარგად და. ოუ. ეხლა მოდი, just to show me why. When you are small. აბა კარგად ანი. What the fuck? თუ წაღებდა? მანქანას ანი მოყვება. Instagram-ით გადაიღე. ვაიტა, ანი მშვენივრად ეტევა სივიკის საბარგულში. ანუ რო ხვდებოდეთ, რამდენად დიდი აქვს სივიკის საბარგული. შეგიძლიათ აი ეგრე გოგო ჩატენოთ და წაიყვანოთ. ძალიან დიდი ბოდიში პატოსთან და ჯენგოსთან, მარა აი იმათ ეს მირჩევნია. ბევრად. არ ვიცი. დავაება. არიგატო. ზის ჩასლა ასწორებს. ჰაპო. გარი. აქ რა ხდება ვაფშე? აზე არ ვარ, მანა კაი. რა ხდება? სპაგდა ამ ჩემ. მე წვეთო ტრაქში რაღაცას. ხალხო, გამოიწერეთ არხი. და მოხდეთ like a bang, ბიჭა. ვიყველა პოსტანო. დრო ბანდა. იმედია ცოტა ის არ გეწყინება, შენ მანქანას ცოტა შევავლე თვალი და რაღაც. ჩვენ ლუდალიე. არა, ვაფშე და. რო. ძამა. აბა, ჯიპია. ჯიპია, ძალიან მაღალი. ხო. ანუ სადღაც დასაწევი მან. ანუ ნახე 5 თითი. კი, ანუ პასატკა დასაწერე. ხო. აი, რო დაციო ძალიან მაგარი იქნება. ეხა პატას მანქანასთან შედარებით. აბა, რა გვაქვს მუღამები? Nice. Что, что так гибло, скажите? Да. На кускаზე შვება ყველა ცელეს. У. Каргат. ეს ნახოთ ინტრონიკში პირველში და მეორეში და შუა. აი. ინგრევა ყველა. და არ მომიდგენია. მე დამძებს ყველა. ერთი პატრონი გაუმეკიდა რა. ო, ხმაზე კონკრეტულად? ხო, იმენა ეგრე და მეთქი. ნიუხტი ეგრე. მეთქი, კაროჩე მეთქი. უეჭველი 200 ლარიანი გააფორმეს მეთქი, ანუ არ შეიძლება რა დაასახლებულ პუნქტში ხრიალი რა. და პოპკორნი მითუმეტეს და ამეცია და რაბაჩოკები აყენია. ექსი და სამი AMG 3 მეთქი და იმით ვაკეთე. ბაჯი მიდი რა. მე ვერ დავждები რა. ანუ შენ ხო ნასავა. შენ არავინ არ შემოვარდება. მანქანაში ხო ეწევი? ყველა მე შევდნე მაგრამ. ექსკლუზივი ჯენგომ. ვოუ. ბიჭო. აუ, რო ჩამოიწია? машина. О. Теперь манканайцы, а сам гзауро. Ари, а имитуа ხა რული ამ ხალხზე მოწეულ, ასე არ დავდივარ. რული ხოლმე მაგ მაქსიმალურად მიწევა რა, როცა ქალაქში დავდივარ. აი ტრასაზე ჩაწოლილი, რული ზევით, აი ეს ბოლომდე ქვევი და ეს ფაქტიურად ეკლასი არის, ხო? იგივე. არა, კუპე გასაგებია რომ ის 4-კარიანი კუპეა, მაგრამ ბაზა რეალურად, აი ხა ტორპედოსაც რო უყურებ და სპიდომერს. ხო, იგივე ხო. კუზაო არის ხო? და ბაზა და ყველა ფერი რა. ხო, მოიცავ ხმა. აი ეხლა გახურდა, გახურდა ეხლა. ცადე რა პირველი ტიპტრონიკი. მეორე თი უბრალოდ ცადე რა, პირველი უთხავს ხოლმე და მეორე თი ცადე გაგისწორდება ხმა, რაოდნა ფეხი დააჭირე და ეგაა. ოკეი, აბა ვნახოთ. ცელესი. რაღაცა ტორმუზზე გაქხმა, ხო იცი? ყველაფერი შეო, დაჭიკელი. გაი ბატონო.
ოპა! ტიპრონიკში აღარ გადავრთო, დეში იყოს. არ ვაწვალებ მანქანას. ტორმუზები არ იჭერს კარგად. ოპა! ბიჭო, ვეროაზე, მე მგონი პირველად ძივარ ცხოვრებაში. უჰუ! რა გაწევა აქვს, ბიჭო? აი დეშიც მაგრა იმაშება, ტიპტრონიკზე არ მინდა გადართვა. ეხა აქ როგორ მოვტრიალდე. ვაუ. ნუ, სალონში ძდომა კომფორტული არის. ბუჩ, პაუროტნიკი აქ აქვს, ხო ამას? ჯორს აღარ წავალოთ, მანქანაც რო არ ვაწალოთ და ჯენგოსაც რო გული არ გაუსხდეს. ეხა შეგვიძლია ჩავაფარო. დენიც მივდიოდი, ხო არ გადავ. ანუ სიჩქარის აღქმა არ მქონდა უბრალოდ. ძალიან სწრაფი არის. ზალო. ანუ ერთადერთი მინუსი ეხა რაც აქვს, რომ მაღალი არის, მანქანა ცოტა იყევა. მეორე ის თემა არის, რომ საჭე არის რაღაც სპონჯი ცოტა დიდი ვით ჩემთვის რა. ანუ მე უფრო პატარა საჭეები მიყვარს. და ნუ სტოკ საჭე გასაგებ უბრალოდ, ანუ ძალიან დიდი არის. ეხა მანქანაზე კონკრეტულად ძალიან რევიუს არ გავაკეთებ, უბრალოდ პატარა პირველი შტაბეჭდილება, ხო? მარა ხმა რაღაცას ასწაული არის. ვერ ვაძრავები მე, ვერ ვიტყვი რომ მომწონს თქო, მარა ხმა მაგარია. მაგრამ მე მაინც პრო JDM-ისკენ ვარ. ალხის რეაქცია არის ასწაული ამ ყველაფერზე. თან მე რაღაც პონჩი ავტომატზე და ტიტრონიკზე მაინც და მაინც არ ვარ მიჩეული დარებას, ანუ სულ მინდა რომ სტებლენია გავთიშო და სულ კულისაზე მაგ, ანუ სელექტორზე მაგ ხელი რა ამ შემთხვევაში. კაი, ერთი ჩავაფარებ, დავაი. ტორმუზები აი აშკარად გამოსაცვლელი აქვს თითქოს და. ხო ეს კუთხე რა მხელა აქ გადაო? არ გავიჭედოთ. არა, არა, გადიხარ. ჯეტიაში მგონია თავი. აი გრანდერპეს მგონია თამაშო. მაგაი არ უნდა ერთი ჩავაფაროთ. მოკლედ რესპექტ Mercedes ჩემგან, მართლა დიდი რესპექტი Mercedes ჩემგან. და ვიზუალურად არის მანქანა მოსახოდი, სალონი ძალიან კომფორტული და კაია. თითქოს მთელი ცხოვრება დავდიოდი ამ მანქანით, ისეთ შეგზნა მაქვს რა. საჭეს შევცვლიდი ალბათ, მაგრამ ნუ მუღამიცა აქვს დიდ Gran Turismo მანქანას, რომ დიდი საჭე აქვს. ვიჯო! ზან როჟა. ხო არ გადავ. ხმა ასწორებს ყველაზე მეტად რა. აი მე ხა მაგალითად რო დავჯექი აქ, აი თითქოს მთელი ცხოვრება დავდიოდი ამ მანქანით, აი ეგეთ შეგზნა მაქვს. ხო. ზოგადად ანუ Mercedes-ებს ეგ მუღამი აქვს რა. ხმა ანუ M113 არის ხო 5-დან 0? ხო. დაჟე, როგორი ხმა აქვს, იცი? ხა ბევრი M113 მინახავს, მაგრამ ამას რაღაცა უფრო ისეთი აქვს რა, აგრესიული. თან როგორი თემაა, იცი? გარედან ძალიან ხმა მაღლა ისმის აშკარად და მუღამი მანქანის მთელი იმაში არის, რომ აქ რო ძიხარ არ გესმის იმდენად. წეგან თუ ვიღაცა გამოდიოდა და აი ეკქენი და ანუ მეთქი ვაფშე სიგნალი გააქვს, თქო და აშკარად გარეთ მაგრა ისმის ეგ ყველაფერი. ძაგა, ზორა CLS-მა, აჰა თქვენ ექსკლუზივი ჯენგოს CLS 5-5, კაი 5-0 არის, მაგრამ 5-5 AMG. არა ძმაო, ეს მე არ დამიწერია. ხო, 3-5-ის დაწყებს. ვაფშე მოაშორე. პროსტა CLS. ანუ ხო, ბაზარია, მაგრამ ჩვენ 3-5 დაწერ და ტიპილოთა გიგას. ლიბერო. შუს უზავნა და 5-ით როგორ შოპი არის, არა და 5. ეს 3-6 არის? 3-7 6-ია? ოკეი, ვექსი. ხელი ხო არ შეგიშალეთ რატის ბარის გადაღებაში? არანაირად, ძმაო. არა. ვაბუილებდით აქ. მესმოდა. ო, ვაიმე, პატარა ბავშვი მეგონა ნაცია. ასეთები გაზეპირებული არა. მეთქი. ბოდიში. აუ, ეს რა კაი საერთოდ. შე. ევანგელიონ. ძველი ბერშკ. ხო. აუ, მილიარდი. მე არ ვიცი რა გიყმა, შეგვიძლია ცალოს. დავაი. Why not? Вообще тренни ткуен тамში, მე არ მოგამოსწრებ. ზამო გასწავლი. არც მე ბავშვი. არ ჩვენ არ გვაქვს. ანუ ზამო ბილიარდი, ალო. Yeah, let's go. ვიცი, შენ ფხიზელი ხარ თუ მწვალი ხარ, ვერ გავიგე. რა გინდა? და მწვალი ხარ თუ ფხიზელი ხარ? ორივე. Wow, let's go. ოღონდ მე ხა აწყობა არ ვიცი ამ ყველაფრის. პარალელს, ბავშვი. ესაც შეგვიძლია
კრინჯ როცა დადიან კამერებით ხელში. სად არის ბუთები? კრინჯ. აუ რამ ხელა რაღაცი დადი ხარ? ო არ გადა. არა, მადლობა. ოშ მოშე კრინჯი. აბა რა ხდება? რასაკე ჯერ უნდა დაეწყოს ეგ სამკუთხედი. ეგრე მე წყობა არ ვიცი ოღონდ ამათი. პროსტო ვიცი რომ სამკუთხედში უნდა ჩა Give me all the balls. რაო? Okay. სად არის ერთი წამი? სადგროთ? აი, ეგერ არის, ეგერ არის. არც წესები არ ვიცი, არც თამაში არ ვიცი. Просто ვიცი, რომ ბურთი უნდა გააგორო. Спортული ათლეტი ევროსპორტზე უყურებდი ხოლმე. ევროსპორტზე. სამიანი გვაქვს, არ გინდა 11 არ გვაქვს. Всё. ეხლა მე რაც ვიცი წესებიდან, ამის წესებიდან არის ის, რომ ნახე როგორი თემა არის, ორი მოთამაშე ხო არის და არსებობს აი მთლიანი ბურთები და არსებობს ზოლიანი რა, რომელსაც პირველს ჩააგდებ. ყოველთვის უნდა იცი, ხო, ეგ იქნება შენი ფერი და ყოველთვის უნდა ეცადო რომ ის ჩააგდო რა. სხვა თუ ჩაგივარ და იმას ეთლება ხოლმე. Let's go. და შავი უნდა ჩააგდოს ბოლოს. ხო, და თქვენ ბავშვები კიდე იქით გაერთეთ. აი, თავი წესი არ დაგავხდეთ. შავი უნდა ჩააგდოს ბოლოს და თუ მანამდე ჩააგდეთ წა. Okay. ერთავაგნერებს. ნუ, რომელიც გინდა შეგიძლია ჩააგდო და ის შენი იქნება. კივილი. Okay, Ani, your turn. მოგორე? აი, აი ესე უნდა გედოს, აი. ოუ, ნაი შო. Okay, აცი, აცი. აი, ჩააგდე. მაი ტენისი უნდა ვითამაშოთ ორი წუთი და უნდა გავიდეთ. Bing. Давай, таба. Thanks for the game. ვითამაშეთ ბილიარდი, წუთი დავიღალესავით და всё, ახლა უკვე უნდა გავიდეთ. რა ხდება? Ха. Всё, დავიღალე თამაში და ჩვენი წასვლის დრო არის 21:25 არის უკვე, იმედია ჩავასწრებთ. Yo, ჩვენ მივდივართ უკვე სახლში და thanks for the day. იმედია ჩავახცოთ. იმედია გაერთეთ? იმედია გაერთეთ რა, გავერთეთ. Of course. დაიდო. ეს პროგრამა ვერ მოგაცეცა. არა უშოს, კაც შენ იმეებით ყავი დაკავებული. მადლობა ოზის, რომ აი ეგეთ კონტექსტი თავს ხოლმე და რაც უფრო ხშირად გაჩიტავს, მით უფრო უკეთ. ნახე მოიცა. მოდი, sneak peek-ი გავაკეთოთ, იმიტომ რომ შენ არ იქნები ან. Okay. Slenderas-თვის არის Slenderas და Aslan-ს ხო დაბადების დღე აქვს, ხო? მართლა? მოდი, არც ვიცოდი. Sneak peek, dude. მე გონი გვაყოფა. Opa! Opel Spatos-gan. ძან მაგარი საჩქარია მე მგონი. Opel Spatos-gan. ბიჭო, ქართულ YouTube-ს ერთმანეთი უყურს რა. ბიჭო, რაღაც პონჩი ხო უნდა გვიყურდეს ერთმანეთს. ჩვენ წავედით ახლა და Yeah. ძალიან დიდი მადლობა და არ არის ხაჭორა. მე დავჯდები ბაბუ. აი, მაშინ შენ დისტრაი მომწონს. გაი, აუცილებლად. აბა. კიდევ ერთხელ, იო. წავედი მე და აბა კარგად. წავედი მე. აბა, სია. ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ და თუ ასე აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან დიდი მადლობა ნატახტარს და ძალიან დიდი მადლობა ოზის ეგეთი კარგი შეხვედრისთვის და ეგეთი კარგი დღისთვის. და იმედია მომავალში უფრო ხშირად და უფრო მასშტაბური მსგავსი ივენთები იქნება, საიდანაც აუცილებლად იხილავთ ვიდეოებს. ასევე როგორც უკვე თქვი ვიდეოს დასაწყისში, აი ცოტათი არმცალია ამ არხისთვის, ანუ იმას არ ნიშნავს, რომ საერთოდ დავიკიდებ და დავივიწყებ და აღარ დავდებ ვიდეოებს. არა, ვიდეოები იქნება. დაბრუნდება ჩვეულ
რეჟიმში, უბრალოდ ეხლა ვარ დაკავებული მანქანის პროექტით და ახალი არქისთვის ვიდეოების კეთებით. ვისაც გაინტერესებს საავტომობილო კონტენტი, ლინკი იქნება აღწერაში, აუცილებლად გადადით, ნახეთ ვიდეოები, გამოიწერეთ და გამოვიდეკით გვერდში. მადლობა ძალიან დიდი. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩემი ინსტაგრამი, რომლის ლინკიც აუცილებლად იქნება აღწერაში და ჩემი სტრიმინგ არხი, სადაც სტრიმავ ყოველ დღე, არა მხოლოდ თამაშებს, IRL სტრიმებიც არის უფრო ხშირად, ანუ ბოლო დროს უფრო ხშირად IRL სტრიმები მაქვს, საუბრობ, ვარეაქტებთ ვიდეოებზე და ასე შემდეგ. ასე რომ თუ გაინტერესებს სტრიმები, სტრიმინგ არხის ლინკიც იქნება აღწერაში აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა ლაიკისთვის, ძალიან დიდი მადლობა გამოწერისთვის და გვერდში დგომისთვის და მე კიდე გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. სია. Thank you.